პრობლემური საკითხები სისტემური ანალიზი საქართველოს და მსოფლიოს საზოგადოების გამწვავები სრული სურათი პროგრესული მემარცხენე ხმა საქართველოში ყოველდღიურად შაბათს 18 საათზე ილია ლოჯანიძის საავტორო გადაცემა პროტესტი რადიო საქართველოს ხმაზე მოგესალმებით, მე ვარ ილია ლობჟანიძე და ეს არის პროტესტი. დღეს ჩვენ საუბრობთ ბოლოსაცხოვრისის კანონ პროექტზე. ეს არის ინიციატივა, რომელიც დაიწყო უკვე განხილვა, გუშინ იყო ერთ-ერთი საკომიტეტო განხილვა. ჩვენ შემოგვიერთება ასევე ბექაფერაძე, მიწვეული იურისტი, ვისი, ასე ვთქვათ, ხელიც ატყვი ამ კანონ პროექტს იურიდიულ მხარეში და ჩვენი სტუმარი ახლა არის ბატონი შალვა მაღრაძე, ის არის სახალხო ტრიბუნების ერთ-ერთი პრეზიდენტი, ბატონ მამისა ჯაფარაშვილთან ერთად. ამ ადამიანების წამოწყებულია ეს ინიციატივა, ამ ადამიანებმა გადასცეს პატრიოტთა ალიანსს. და ბატონო შალვა, პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რამდენი ხანია რაც აი ამ საკითხებზე მუშაობთ და მინდა დეტალურად კონკრეტიკით გაგვაცნოთ რა ვითარება ახლა ამ საბანკო საფინანსო სექტორში და ამ კერძო იპოთეკარებით დაზარალებულ ადამიანებთან. მოგესალმებით შალვა მაღრაძე, რომელს დიდ მადლობას მოგიხდით გადაცემაში მოწვევისათვის. დიახ, აი სამუშაო ჯგუფია შექმნილი, გუშინაც იყო ერთი მისი შეკრება, ეს არის ბოლო საცხოვრისის მიმართ იძულებული აღსრულების შესახებ კანონ პროექტი, საახსრულებო წარმოების შესახებ, ნოტარიატის შესახებ. ან თუ შეიძლება რომ ესენი დავშალოთ, საახსრულებო წარმოების შესახებ, რას განიხილავს ეს კანონ პროექტი, ნოტარიატის შესახებ, რას განიხილავს, ან რა ხარვეზებია, რომელსაც ხედავს კანონ პროექტი და უნდა რომ გამოასწოროს. ყველაფერს უმთავრესი ამ სიტუაციაში, უმთავრესი აი ამ კანონ პროექტის არსი არის ორი მისი უმთავრესი შემადგენელი. ეს არის პირველი ბოლოსაცხოვრისის მიმართ აღსრულების შესახებ და სოციალური დახმარების შესახებ. ეს არის არც და არც. ახლა ვიცით რომ ადრე ნოტარიუსები შეეძლოთ მათი პირადი ფურშლებს გასცემდნენ და ასე ხდებოდა. ამ წუთას ეს სიტუაცია არ არის, ამიტომაც ეს უბრალოდ ეხლა რა ვითარება. ეხლა ამ სიტუაციით ვითარება ვიცით რომ სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე არ ხდება გამოსახლება ეს მიღებულ, მაგრამ უფრო რომ დაფიქსირებულ თავარი ეს ორია რა კუთხით, ესე იგი ჩვენ კი ეს ბატონი ბექაფერაძე ჩვენ თანაავტორები ვართ, იურისტია, რომელმაც შევიმუშავეთ ერთად ეს კანონ პროექტი და შექმნილია კიდევ ერთხელ ეროვნებით სამუშაო ჯგუფი, მაგრამ როგორ გითხრათ, აი მზაობა, დიდი მზაობას ჩვენ ვერ ხედავთ, გუშინ ვესწრებოდით, რომ აი ამ სამუშაო ჯგუფის სხვა წევრების მიერ დიდ მზაობას ვერ ხედავთ, რომ ეს კანონ პროექტი ბოლოსაცხოვრისის შესახებ უმთავრესი რა არის სამი წლის განმავლობაში, რომ ადამიანს, რომელიც ჰიპოთეკი დატვირთულია, რომელიც უიმედო სესხები აქვს, რომ მიეცეს საშუალება, რომ არ ქონდეს უფლება კრედიტორმა რომ გამოასახლოს, ეს ბანკებს ეხება, მაგრამ შემდეგ როგორც ავტომატურად კერძო მევახშეებზეც რო უნდა გავრცელდეს, აი აქ იშובה რამდენიმე კონტრარგუმენტი. ბატონო შალვა წამიკითხავს, ანუ ბევრი ამბობს, რომ ეს დაჩაგრავს თუნდაც იპოთეკარს ან ბიზნეს ინტერესებს და რა გადაწყვეტილების საშუალებას თავაზობთ ამ შემთხვევაში, როგორ არ უნდა დაკარგოს ის თანხა, ის ფული, რომელიც გასცა ბანკმა ან თუნდაც ეს იპოთეკარმა? ბატონო ილია, იცით რა მინდა რომ გითხრათ, აი ასეთ საუბრის ასეთი რეჟიმი რასაკვირველია, მაგრამ საერთოდ პრობლემის სიღრმე რომ შევიგზნოთ, რატომ არის სიტუაცია ძალიან შორტსასული და რატომ არის ძალიან ტრაგიკული სიტუაცია, ამიტომაც ცოტა ალბათ თუნდაც 5-6 წუთი საჭიროა იმ რეალობის აღწერა, რა რეალობაში დღეს არსებობს საქართველო, ხდები და რა ფუნქციას ასრულებს, რა ფუნქციას უნდა ასრულებდეს საბანკო სისტემა და რეალურად რა ფუნქციას ასრულებს და ამის შემდეგ მე კარგად გამიგეთ, ახლა რასაკვირველია ვალს, როდესაც ადამიანი აიღებს, ის უნდა გადაიხადოს, გასაგებია, მაგრამ აი მაგალითად ადამიანს შეიძლება მოწყურდეს და ერთი ჭიქა წყალმა, ანკარა წყალმა
ნახდათ რომ დალევს ის ცხვრილი მოუკლას და შვება მოგვაროს, მაგრამ ახლა ოდესაც თუ მეორე ჭიქაც შეიძლება, მაგრამ ეს უკვე ძალიან სერიოზული პრობლემა გახდა. ეს 1,700,000 ქართველი გასულია და 287,000 ჰიპოთეკით დატვირთული ბინა არის, მილიონზე მეტ ადამიანზეა საუბარი და 60% დაახლოებით უიმედოდ პრობლემურია. ახლა კარგად გამიგეთ, ოდესაც საშიშროება მიდის იმაზე, რომ უკვე გენოციდის ერის გენოციდი, ესე იგი სამოახშეო სისტემის პირდაპირი მოვალეობა უნდა იყოს ყველა საბანკო სისტემის პირდაპირი მოვალეობა უნდა იყოს ქვეყანაში ეკონომიკის, ესე იგი ნორმალური ფუნქციონირება და განვითარება, რა ახლოს ისაუბრებთ, ესე იგი საბანკო სისტემის უმთავრესი მოვალეობა ეს არის ქვეყანაში, აი როგორ გითხრათ, ესე იგი ეკონომიკის ნორმალური ფუნქციონირების და მისი განვითარების ხელშეწყობა, მასზე კრედიტების, საბანკო კრედიტების გაცემის და გამართული ანგარიშტორების სისტემის შექმნის. ეს არის მისი უმთავრესი ფუნქცია. რასაკვირველია, მას სხვა ფუნქციებიც აქვს, როგორიცაა დროებითი თავისუფალი ფულადის საქციების აკუმულაცია, ან შუამავლის როლი ფულადის საქციების გადაადგილებაში, მაგალითად მყიდველსა და გამყიდველს, კრედიტორსა და გამსესხებელს შორის, მაგრამ ეს უმთავრესია. ახლა თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში ვცხოვრობ და უმთავრესი ღირებულება ეს ხალხი ძალაუფლების ერთადერთი სუვერენია, როდესაც საბანკო სამეურვეო სისტემა უკვე პირდაპირ მიერხდება ისეთი რაღაც წარმოუდგენელი ტერორი საქართველოს მოსახლეობის და პირდაპირ მიდის, აი როგორ გითხრათ, რაც გენოციდი სახეზია რა, აი კარგად გამიგეთ, 1,700,000 ქართველია გასული და 600,000 კაცი კიდევ განცერულია რომ განოსახდეს გარე ამ დროს, აი კარგად გამიგეთ, აი გუშინ ჩვენ მოგვივიდა და კიდე მე გუშინ დაცხტომას საკმაოდ დაძაბულობაზე წავიდა, სანამ გადავალთ კომიტეტის სტომას, აი ანუ რატომ მინდა რომ ვისაუბროთ აი ეს ინტერაქტიულად? ანუ ძალიან ბევრი კონტრარგუმენტი არსებობს ის, რომ მეათ თქვენ სიტყვაზე ერთმანეთს იდეურად ვეთანხმებით, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მე მარტო შემეძლო, მარტო შეგეძლოთ ეს რაღაც საუბარი. უნდა გავაჟღეროთ ის აზრებიც, რომელიც ადამიანებს გააჩნიათ. მაგალითად, რა ზრი აქვს 3 წლით გადავადებას, თუ ყველა პროცედურა გავლილია, თუ უკვე ბინა გასაკუთრებაშია გადასული და 3 წლის შემდეგ რა შეიძლება? ანუ ესეთი კითხვა არსებობს. ნუ ახლა როდესაც მოდიოდა, კარგად გამიგეთ, მე არ ვიცი ვინ როგორ, მაგრამ არსებობს ხალხის კატეგორია, რომელმაც ძალიან ბევრი თავი ჰქონდათ განწერული, რომ ეს ხელისუფლება მოსულიყო ეს ძალა მოსულიყო ხელისუფლებაში. გამიგეთ, პირადად ნაცნობობას გვაკავშირებს ზოგიერთის ბატონ ბიზინა ივანიშვილთან და კარგად გამიგეთ, ახლა შენება რე საერთოდ მე კერძო პიროვნება რომ დავდგე და რომ დავიწყო ხალხს და საუბარი რომ ეს 1-2 ბინა მათი იქნება, თუ აი მაგალითად რამოდენიმე 1000 ლარს გადაიხდიან და 1-2 ადამიანი მე რომ მოვატყუო, ანუ ამისთვის მე თაღლისობისთვის ჩამსვამი. ერთ-ერთი უმთავრესი ოცნების ბატონ ბიზინას დაპირება იყო ძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხები. ხდებით რასაც ვუძახი და ჩვენ იმედი გვაქვს რომ მაინც შეიძლება ქვეყანაში ამ 3 წლის განმავლობაში პოლიტიკური ვითარება ისე რომ ადამიანი უფრო გადახდეს უნარიანი გახდება ბოლოს და ბოლოს როგორც უნდა იყოს. გამიგეთ რასაც ვუძახი, ახლა ევროპაზე საუბრობ, ბოლოდ გადახვევისთვის ბოდიში 5 ქვეყანა მინდა ჩამოგისახელოთ 100% განაკვეთებით. ახლა საუბრობთ რაღაც მაღალ იდეალებზე. იაპონიაში წრიული გადასახადი ჰიპოთეკური სასხლის არის 1.78%. შვეიცარიაში 1.75%. იმაში ფინლანდიაში 1.83%. გერმანიაში 1.9%. და ლუქსემბურგში 2%. წელიწადში ხვდებით დაზარალებები და აკრო 16-19% დაიღო. ეს არის მისწრება. ხვდებით დაზე 20%. მე ვიცახი ეს ჰიპოთეკური სესხები კერძო ბანკების, თორე ახლა ონლაინ სესხები ეს რაღაც ბეკომრული ორგანიზაციებია და გამერწმუნდეთ. ასე თან მე ერთ მომენტსაც გეტყვით, ახლა კარგად გამიგეთ, შესაძ დემოკრატიაზე საუბრობ, შესაძ ადამიანი პრიორიტეტ ადამიანი უნდა იყოს. კარგად გამიგეთ, ახლა მე უშენ ისეთი რაღაცები გავიგე იქ, რომ თურმე ადამიანის სიცოცხლეზე ნაკლები მნიშვნელობა არ აქვს კერძო იმას და მე ახლა მე ესეთი რაღაცაა ბატონო შავ, ანუ რატომ მინდა, რაზე მინდა რომ ჩავკითხოთ, ანუ
მეც და თქვენც ამ შემთხვევაში და ყველა თანხდებით იმაზე, რომ ეს 3 საათით, 3 საათი და 3 წლით უკაცრავად. გამომალე და არის დროებითი და პერიოდები საშუალო კონკრეტულ, ანუ არაეფექტურია, მაინც ამ ეს ვიცით. არაეფექტურზე ვერ ვიტყვით, აი გეტყვით, ახლა რაშია, რაზია საუბარი. სამომავლო გეგმა, გარდა იმისა, ლიმიტი გვაქვს. სამომავლო გეგმა უნდა იყოს სამხრივი, რომ საქართველოს ჩვენი სრულ ჩვენ უბრალოდ არა ვარ შემოფარგული ჩვენ კოალიცია გვარ იქ სხვა საკითხებზეც თვა დაკავებული უძრავი ქონების დაცვაზე სოციალურად დაუცველი ჩვენ იმედი გვაქვს რომ ბოლოს და ბოლოს მოვა ისეთი ხელისუფლება კარგად გამიგეთ რომელიც დილას რო წარმოდგება ხელისუფლების წარმომადგენელი ასაკრულია პირად რაღაცასაც იფიქრებს მაგრამ ქვეყანაზეც იფიქრებს მოსახლეობაზეც იფიქრებს და ბოლოს და ბოლოს მოსახლეობის შემოსავლები გაიზრდება ასლან მიცემენ ბანკები თავის ფუნქციას უშუალოდ აღასრულებენ აი უბრალოდ მაგალითი მინდა უბრალოდ მოგიყვანოთ თუ შეიძლება ამიტომ ეს ძალიან ნიშანდობლივი მაგალითია აი თქვენ ბანკებზე რო საუბრობთ ჩვენ რატო უძახეთო თეორი ხდება აი როგორც მოგახსენეთ უმთავრესი ფუნქცია არის ეკონომიკის განვითარება ხო და ადამიანების ქვეყნის განვითარება რა არის აზია საუბარი ხო ყველაზე მეტად ეს არის ადამიანებმა უკეთ დიცხოვნონ არა ერთმა მუჭა პოლიტიკურ ფინანსურ მეერითა მაგრამ არამედ მოსახლეობის ფარდობებმა არსებობს ასეთი რაიონი დედოფლის წყარო კარგად გამიგე დედოფლის წყარო არსებობს, იქ არის სამი სოფელი, ზემო ქვემო ქედა, ზუსტად საქართველოს ბანკს. გუშინ დაუსვი მე შეკითხვა სხვადასხვის საქართველოს ბანკების წარმომადგენელს და პასუხი ვერ გაქვს, რასაც ახლა გეტყვი. ზემო ქვემო ქედა, არქილოს კალო, ხი არ არის იქ, ხი არ არის. შემოსავლის ერთადერთი წყარო არის 18 კილომეტრში, არის შირაქის ველი. სადაც იმდენი სისხლია ჩვენი დაველი რომ ცოტა რომ გათხაროთ წინაფართა ძლებს ნახავთ იქ მიდიან ამუშავებდნენ მიწას წლების განმავლობაში და მოღავდათ ხორბალი ქერი და უკვე ასწლეულობია 1000 წლეული იქ ცხოვრობენ არ ვიცი რაღაც კომბინაციით 3-4 წლის წინათ საქართველოს ბანკის ხელში გახდა ახლა იქაც ამაზე საუბრის დრო არ არის ვიკვლევთმა სიტუაციას რა გააკეთა საქართველოს ბანკ აბა ეკონომიკაზე საუბრობთ, ხო, სოფლის მეურნეობა და მიწათმოქმედება ხო არის კაცო ეკონომიკის ერთ-ერთი ისა. გადაკეტა, ბოდიში, გადაკეტა ეს მიწები და ენა დაცვა და ჩვენ იმ დროს შევედით, როდესაც უკვე ხნა თესვის პერიოდი დამთავრებელ ეტაპზე იყო. ხდები და საძვიძახი და უკვე ეს სამი სოფელი ჩაულებრივად, ეს ალმაზარი არ თვითონ ჩამა არ შეოსაჭობა, მიზანში მიმართულად უნდა აღმერიყო და წასულიყო. რა საკუთარია ჩვენ შევწეხეთ, შევედით, მოახნევით, სამი ბზოლა მოვიგერიეთ, ომოდი სოფრი, რა ვიცი და ეს დათესილია ის მიწა, მაგრამ ეს დროებითი გამარჯვება იყო. მონოვანცე შეიძლება არავინ არ იცის. იგი ესე იგი სად არის ბანკის ფუნქცია, რომ ეკონომიკა პირდაპირ მიზანმიმართულად უშლის განს და ყრის ეს კონკრეტულ მაგალითს გავუდეთ. მეორე, იარმოვა, რაც მეცხოვრეობა, ხო შედის ეკონომიკაში, კაცო, მეცხოვრეობა. საქართველოში არის 1,600,000-მდე ცხოვრი. აქედა 1,200,000 დაახლოებით ასეთი არის იარმოღალო ვენესუელის საგარეჯოს რაიონში 95,000 ეთნიკური აზერბაიჯანელი ცხოვრობს ხოდაშოს 7 სოფელის გაერთიანება 1,200,000 ცხოვრი ამ 1,600,000 არის იარმოღალოში ესე იგი მეცხოვრეობის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ცენტრი 4-5 წლის წინ თანაც ქართულებს ფაქტიურად ვერ ფლობენ იარაღებზე დადიოდნენ ბანკის წარმომადგენლები და პირდაპირ ეხვეწებოდნენ გინდა ფული ახლა ისეთი ხალხია დება დამერწმუნეთ ყოველგვარი იმის გარეშე რა ქვია ეს თვითონ უწერია ბატონოშავ ანუ ბევრი შეგვედავება იმაში რომ ბანკის დანიშნულება ეკონომიკის განვითარება კი არა ფულის შოვნა როგორ გადაგდება ეს არ აქვს ასე ეს საერთაშორისო სიგნალი ბანკმა ფული შოვნა და სახელმწიფო კრედიტი გამინადგუროს და ქვეყანა რა თქმა უნდა ასე ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ ანუ შევთანხმდეთ იმაზე რო ბიზნესის მორალურობაზე საუბარს არა ფაქტობრივად აზრი არ აქვს რამე ხელასუდია ბიზნესმა მაგაზე იმიტომ მაგაზე არა დასუსტეთ ამაზე ვიროთ ხარ გამიშოს ბატონიშო ანუ
ბიზნეს მორალურობაზე საუბარს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ამას ვერ მოთხოვ როგორც პიროვნებას. ამის მოთხოვნის საშუალება არის სახელმწიფო რეგულაციებით. და აი ზუსტად მინდა შეგეძლო გუში წარმოთ გუში ჩვენ, აი ესე იგი რომ სახელმწიფოს თუ აქვს ეს ნება, ხო? გუში ჩვენ ზუსტად შეხედვაზე წარმოუწია ეს საკითხი. ბანკების ნაციონალიზაციის შესახებ. ეს არის სოფლიოში მიღებული ფორმა. სხვადასხვაურად 1900, ალბათ ხოშე პირველი რა რუსეთში ახლა ხო არ ვიცით რუსეთს ხო არ შევადა რა დან ჩილეს ან მექსიკას, მაგრამ ეს ჩვეულებრივი ფორმა 1945 წელს დიდი ბრიტანეთში, ახლა ხო ვერ ვიცით რომ დემოკრატიული ქვეყანა არა და ცივილიზებული დიდ ბრიტანეთზე ვიძახი. კლემენტო ეტლი იყო პრემიერ-მინისტრი, ასეთი ჩერჩილი შეცვალა. მან 1945 წელს გააგდა ინგლისის ბანკის ნაციონალიზაცია. ჩვეულებრივად გააგდა ეს ხოლო 45 წელშივე. როდესაც კომუნალური გადასახადების ნაციონალიზაციას გააგდა და შემდეგ მიყვა ბევრი რამე, იმიტომ რომ ჩაითვალა რომ მოსახლეობის ინტერესები კონფლიქტში მიდიოდა კერძო ბანკების ინტერესებთან და ბოლოს ყველაზე დიდი ნაციონალიზაცია მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. სხვადასხვაოდეს 2008 წელს, როდესაც ორი ჰიპოთეტიკური კონგლომერატი ტრილიონიანი აქტივების პატრონი ფედი მენი და ფრედი მაკის ის მოხდა რაღაცა ნაციონალიზაცია ფინანსთა სამინისტროს მიერ და თქვენ აი არის საუბარი რომ რამოდენიმე მილიონი და ეს ის მიიღეს საქართველოს ბანკისა და ტიბისის ბანკის ხელმძღვანელობა. სხვადასხვა ძიება წავიდა რო ინფორმაციისთვის მოსახლეობას მიემართა და აი ფრედი მაკის აღმასრულებელმა დირექტორმა იმისთვის რომ 800000 დოლარი ჰქონდა მიღებული 2008 წელს დევიდ კელერმანმა 41 წლის გასა თავი იყლა. გამიგეთ რა მოხდა. ასე რომ რასქია ბანკი, ბანკი თუ არ ემსახურება ქვეყნის და საქართველოში მოქმედი ყველა კანონი. უნდა ემსახურებოდეს ერთადერთი. კანონების არცია რა არის? ქვეყნის და მისი მოსახლეობის უპირველეს ყოვლისა სახელმწიფო წარმომადგენელი არის კანტონიერის ინტერესებზე. სოფლიოში აპრობირებული ეს არის ჭეშმარიტი რეალობა. აი დემოკრატიის მამები, გენიოსების, ყველა ცივილიზებული ქვეყნები ამაზეა ორიენტირებული. კანონების უმაღლესი სიმკაცრე, უმაღლესი უკანონობა, ხალხის კეთილდღეობა, აი უმაღლესი კანონია, ციცერონის სიტყვა, სიტყვებია დემოკრატიაზე საუბრებენ. დემოკრატიის მამა არის სოლონი. ხელისუფლებას მიმართოს ძალაუფლება მხოლოდ მაშინ როდესაც ხალხისადმი მორჩილებას ისწავლი. რა არის ბანკები? ცალკე სახელმწიფოა, სახელმწიფოში თუ რა არის? თუ ის ატორმოზებს და მიაზრულებს მე ქართველებს და ჩემს იდენტობას თუ სპორს, რა დმინდა მე ასეთი ბანკი? რაღაცა სხვა ფორმა მოხდეს ნაციონალიზაცია, როგორც დიდ მოგრიტონეთმა და როგორც მოახდინა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ამას არ უნდა ეს საუბრები მე პირადად ვიზიარებ თქვენსას და ბევრი ადამიანი იზიარებს თქვენსას, მაგრამ საუბრები მიდის ანუ კონტრარგუმენტებით რით. თუ მაგალითად 3 წლით მოხდა ყველაფრის გადავადება, ამით ადამიანები ისარგებლებენ ბოროტად, არ გადაიხდიან სპეციალურად და ეს როგორც ეკონომიკას დაანგრევს, ანუ გარო იმის ბაგერა საუბარი მიდისო ყოველწლიური ყოველთვიური გადასახადები ანუ ზუსტად აი დეტალები ხალხზე მინდა ვისაუბრო აი ბექამულა ხო იურისტი ახლა მე არ მინდა განა არ ვიცი მაგრამ კარგია რომ ბექამისაუბროს იმიტომ რომ იურისტია მაგრამ ყოველთვიური ესე იგი ნაციონალური ეროვნული ბანკის პროცენტი 12-ად რო იყო აი 10% დაახლოებით პროცენტზე ნაკლებ ყოველთვიური ფასის უნდა იხადოს ის კი არა 6-ში და რა საკუთარია ჩემი აზრი ქანა მარტო გათვალისწინებულია, ჩემი პირადი აზრი. ცოტა იმაზე მეტადაც არის გათვალისწინებული, ვიდრე გათვალისწინებული უნდა იყოს, მაგრამ ნუ ახლა რა ვქნა, თანაც კარგად გამიგეთ, ისეთი კონკრეტია, რომელიც სახელმწიფო არც ვალდებულებებს იღებს ფინანსურს, არც ბიუჯეტის საშემოსავლო, არც ხარჯვით ნაწილზე, არაფერზე გავლენას უარყოფით ამახდეს და სინამდვილეში რატო არ უნდა ახდეთ? იგებთვა იცით ახლა პარლამენტის წევრმა რა გითხრა? რა ვქნათ ახლა ფულსო ხო არ გა? რატო არ გამოკვდეს მილიონერების და მილიარდერების პარლამენტი? 3 მილიონი ზაღლების და კატების იმაზე
ზო ხობდი და ადამიანები ახლა შოთა უფრო დიდი ღირებული მე კიდე ერთი რა გასამიდა ბატონელია რვა თქო მე არ შემიძლია რა საუბარი მიდის ქვეყნის განვითარებაზე მე ახლა მე ნახევრად გამიგეთ არა ვარ რაც ფაშისტური არც ნაცია ესე იგი ультранаციონალისტური ბუნების პიროვნება ჯერ ქართველი ეს აცახასიათებდა ჩვენისთან ინტერნაციონალიადი არ არსებობდა მე კარგად გამიგეთ ახლა 2% ჩავთვალოთ რომ აი უბრალოდ აი ჩავთვალოთ რომ დიდარია 8% შეძლებული დანარჩენი გაუმედურებელი მშიერი მწყურვალი და ახლა ბუნებრივს ამიტომაც ქვეყანა არის მაგალითად ესე იგი ვეგეტ შინაგანი საერთო პროდუქტია თუ მოსახლეზე ფსიქოლოგიური თი უნარიანობის პერიოდის ყველაფერი დაბალი ადამიანის რესურსი ინდექსი მაგრამ ჩავთვალოთ რომ ეს 90% დაკარგეს დინები და ადგილზე გავიდეს სახელმწიფოდება შემოვიდეს შეზრებული არაბები ჩინელები და ინდიელები რა საკვირია ქვეყანა ეკონომიკურად ძლიერი გახდება შემოსავალიც გაიზრდება ყველაფერი კარგად იქნება მაგრამ ქართველი იქნება საქართველოში 10% და ეს მეძახოთა სააკაშვილი სინგაპურიზაცია 14%-ია ადგილობრივი მოსახლეობა ამერიკის შეერთებული შტატები როგორ შეიძლება მიყვათ იქ ინდიელები 1.6%-ია ხო ჩვენ მე არ მინდა ასეთი საქართველო განვითარებული თუ იქ იქნა 10% ქართველი არა გამიგეთ როგორც გინდა ისე მაგას მიჩენია მოხდა და შევაკლა და მაგრამ უნდა მე საქართველოს ისიც მითხრა რომ როდის იყო საქართველოს ტოლერანტობა ახდა ერთი ებრაელთა დარმევა ჩვენთან ყოფილა საერთოდ ჩვენთან როდესაც ან სამწმუნოები ვქრივ ყოველთვის შიდა თანაარსებობდა მეჩეთი სინაგოგა კათოლიკური რა პრობლემა გქონდა ჩვენ ქართველებს ასეთი რომ ისე ჩვენ ერთობაში ჩვენ თვითონ ყველაზე მეტად დაჩერულები ფაქტობრივად ამ გამოსახლებებში ასობით ვარ დასტრებული ერთხელ ვარ შეერთო და ქართველის გამოსახლებში სულ ქართველებს ასახლებენ რატომა ჩვენ ხვდებით ამ სიტუაციებში თუ ხვები არ მოგვართავენ არ ვიცი რატომა თანაც ახეთზე ყველაზე მეტი აღებული ორიენტაცია და იმაზე რა ქვია შიდა ქართლზე ყველაზე მეტად ისეთ რაიონებში რომელსაც ყველაზე მეტი სისხლი აქვს დაქცეული ქართული ჩვენი ჯიშისა და ჯილაგის გადასარჩენად ბატონოსავა ანუ მინდა რომ ისევ თემას დაუბრუნოთ სოფოკილაძის განცხადებით ის და მის ანუ ჩვენ ესე თქვა თანაუგზნობთ ანუ პარტია ქართული ოცნება უცხადებს თანაუგზნობს და სოლიდარობს უცხადებს ამ ადამიანებს და ეს კანონპროექტი არის დიდი ანუ საჭიროებს დიდ დაკვირვებას თუმცა ძალები უნდა გავაერთიანოთ რომ ესეთ განცხადება გააკეთა და ერთად ვიპოვოთ გამოსავალი ანუ გუშინ შეკრება იყო კომიტეტის უკვე თქვენი საუბრეთ ვისგან ხედავთ მხარდაჭერას რეალურს ერთად და ვისგან ხედავთ ერთად მხარდაჭერას მე და ხალბატონი მამისა ვართ როგორც არასამთავრობო წარმომადგენლები ამ სამუშაო ჯგუფში კანონპროექტი შეტანილია ფრაქცია ქართული პატრიოტ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მიერ 4 წევრისგან დასაკვირველია მხარდაჭერას ხედავთ დანარჩენი 24 წევრია ახლა კიდე დაგვიმატეს მე არ ვიცი ვიღაც გავუკველი წარსულისა და აწყოს ხალხი დანარჩენი ყველაზე უფრო კარგ სიტუაციაში არის რამოდენიმე ინერტული აი საერთოდ რო აინტერესებს გაქცევაზე და დანარჩენი ყველა არის რომ რამენერად კანონპროექტი ოდნავი ამოსუნთქვის შესაძლებლობა რო არ მიეცეს საქართველოს მასე გეუბნებით 200 ადამიანზე მეტმა ადამიანმა თავი მოიკლა უკვე სუიციდი დაამთავრა ამის გამო იცლება საქართველო დაძგურდებით გენოციდის სახეზია უახლოეს მომავალში ჩვენ ქართველები როგორც სახელმწიფო წარმომადგენელი არის შევწყვიტავთ არსებობას ძაღლი ყებს და ქარავანი მიდის ამიტომ კიდევ ერთ რამეს გეტყვი და რადიოში ვარ არ მის საერთოდ არ მაინტერესებს სოფოკილაძის განცხადება იმიტომ არ ვიცი თქვენ როგორ იცით ისტორია მე ქალბატონ სოფოსთან საუბარი მქონდა ქალბატონ სოფოს დამთავრებული აქვს ჰაიდელბერგის რუპერ და კარლის სახელობის უნივერსიტეტი ეს ერთ-ერთი უძველესი უნივერსიტეტია ადამიანთა უფლებების დაცვის კომისიის თავმჯდომარეა სხვადასხვა რითია ცნობილი ერთ-ერთი უძველესი უნივერსიტეტია რომ ფაშიზმის დროს იქ სამკურნალო ფაკულტეტია ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და იქ ამზადებდნენ ექიმებს რომლებიც კონცლაგერებში ესე იგი სამხედრო წვეების ტვინის გამორეცხვაზე მუშაობდნენ
ვიცხოვრობდნენ 2007 წელში მომავლის კონცეფციას პროგრამას არის შეეთებული ეს ძიცა არ მინდა ახლა ანუ საუბარი ეს არის მაზოხიზმი როდესაც ადამიანი რომელსაც ადამიანის უფლების დაცვა ისე აინტერესებს რაც მე ახლა ჩინური გრამატიკა როდესაც თავადი უფლება დამცველია ერთი მაგიდან მეორე რომჯარია კიდევ სახალხო დამცველი სახალხო დამჟელი რო იყოს უფლება ვიგებდი რა პრინციპში ანუ არ უცხადებ ჩვენ დოლას იმ ხალხს რომელსაც არ აინტერესებს მის ცხოვრების გაბოლოება მაშინ რისინი რა თქვათ ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ იმის იმედად მე იმიტომაც მოვედ აკადე ჩვენ ხვდებით ხალხს რომ სიმართლის ხმა ბოლოს და ბოლოს თვითგან მე გუშინ გუთხარი წარმომადგენლებს ჩვენ გონიათ თუ ჩვენ სათხოვრად თორ მოსული თქვა ჩვენ მოსული ვართ იმიტომ რომ შანსი მოგცეთ რომ გამოფხიზდეთ იმიტომ თვითონ ხალხი გადაწყვიტავს ამას სხვადასხვა გუშინ ქალბატონი ადა იყო მარშანია მომეწონა მისი გამოსვლა პირდაპირ თქვა რა ესო ასე არ გამოდისო ხალხმა უნდა ბოლო სოციალური აფეთქების თვითონაც ციციან შეულებივად შეიძლება მოხდეს იმიტომ აი, კარგად გამიგე, ადრეს გვანიდგერებდნენ ბატონო ილია ჩვენ. თემურ ლენგის შემოსევები დაიწყო 1386 წელს და 1403 წელს დამთავრდა. ასეთი კლება საქართველოს მოსახლეობის იმ 26 წელიწადში არ ყოფილა როგორც ახლა. გამიგე დაზოფიდაკი. თანაც იქ რო გადიოდა აქ დემოგრაფიაც გადის, ქართველი შემოდის გადამტიარა. კარგად გამიგე, მე გარა ვარჟევა რომ შემოვიდეს ვიღაცა, მაგრამ ყველაფერს საზღვარი აქვს. მე თქვენ გითხარით, აი კარგად გამიგე, თამაშო, ანუ რა მაინტერესებს ამ შემთხვევაში თემის გარშემო რომ ვისაუბრთ. აი თემას ეხება ეს ყველაფერი ბატონო ელია. ბატონო, თემას ეხება, მაგრამ ანუ თემის გარშემო კონკრეტიკაზე რომ ვისაუბროთ, მსმენელმაც უკეთესად გაიგოს. აგა ზუსტად სვენიცი ყველაზე მეტად გულს რა მიკლავს ხოლმე ხანდა ხან. აი მე ვთვლი რომ მიზან მიმართულა და შეგნებულად, როდესაც ახდენენ თემის ზედმეტად კონკრეტიზაციას, ამით საერთო სურათის დანახვის საშუალებას არაძლევენ მოსახლეობას და ძალიან არის გადამული ესე იგი ქართული მიწების გასყიდება, საბანკო სამოაქშეო სისტემა და სოციალური სფერო. ეს არის იმდენად შეზდილი და სულიერებას დამძონაც. დავით აღმაშენებელმა დიდგორი რომ მოიგო, ბატონო რატომ მინდა რომ ამ კონკრეტიკაზე დავიდეთ ახლა? კარგი, დავიდეთ. ანუ კონტრარგუმენტები არსებობს, ეს არის მის მარტო პოლიტიკური სპექტან, ამას ისეთი ადამიანებიც საუბრობენ, რომლების მხარდაჭერაც თქვენს გჭირდებათ და ამ იდეასაც. აი ისევე როგორც მე უჭერ ხარს ესეთ იდეას. აი რა მაინტერესებს, მაგალითად, მაგალითად კითხვა არის ესეთი. მეც ვიცი პასუხი და თქვენც იცით, რომ ვინ აძალებდა ამ ორხრივ შეთანხმებაში შესვლას ამ ადამიანებს, თუ შეთანხმდა, ნება იბოძოს, გადაიხადოს. ამას ბევრი ამბობს. შეიძლება ერთი რაღაცა შეგეკი, მე პასუხი გაგცეთ, შეიძლება ცოტა ამომწურავი, და იმედი 3-4 წუთით. მე მინდა კარგად გამიქვით. აი ქვეყანაში ჩვენ კიდევ ერთხელ ვიძახით, ჩვენ ცხოვრობთ საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში, სადაც ძალაუფლების ერთადერთი სუვერენი ხალხია. ესე ჩვენ. კი ბატონო. აი წარმოიდგინეთ, სახელმწიფო, რომელსაც ელიტა, აი ერთი მუჭა ელიტა, ფინანსურ პოლიტიკური ელიტა, მე არ ვიცი, მე ასეთი ახალი სახეობის 21 საუკუნის გოფსეკები და სოლომონისაკის მეჟღანურაშვილები, ასეთი სისხლის წოველები, მე არ ვიცი, მე იშვიათად მე ასეთი რაღაცა გამეგონოს. იქ რატომ უნდა ჭირდებოდეს ადამიანის ოჯახის мама, რომელიც იმისათვის რომ იარსებოს, აი უბრალოდ ოჯახი ფიზიკური განადგურების და რატო როდესაც გაყიდის, არა მე მინდა გითხრათ, გაყიდის ოჯახში მეტნაკლებად ღირებულ ყველა ძირფას საგანს, როდესაც ისესხებს ბოლო შესაძლებელ ათლას, ახლა თავიდან შეიძლება ვინმე მასიც მიცეს, მაგრამ ყოველთვის ხوار მიცეს. შემდეგ მივა და აღარ იცის რა გააკეთოს. ნუ ახლა ოჯახი ხო უნდა გამოყვებოს? ზუსტად ამაზეა ეს ყველაფერი გათვლილი, რომ ჩვენ სოციალურ სამართლებრივ სახელმწიფოში ვცხოვრობთ. მე ვარ ხუთი არასამთავრობოს პრეზიდენტი, ექიმი, კანდიდატი. 29 საკანდიდატო დავიცავი, 45 ლარი მაგ შემოსავალი და პოლიტიკურ ბრძოლაში ჩაგმული ვარ 2000 და რომ და
სამი ბინა მქონდა ორი გავაკეთე. კარგად გავიკეთე. ასე ძა რატო აი მე ჩემზე კი რატო უნდა მე პირიქი სახელმწიფოზე მაქვს ეს შეკითხვა. რატო უნდა გქონდეს ჩვენი გამოსახლებების 99% არ არის ბიზნესებზე საუბარი. ხალხმა ისესხა უბრალოდ საჭმისათვის, აი ფიზიკური არსებობისათვის და შემდეგ ახალზე ხდება ან ვაუზეს და რესტრუქტურის გამგება ან წელზე მოახშეების ხელში როგორ ხდება ან ამ შემთხვევაში კითხვაზე პასუხი არის ის რომ სახელმწიფოთილი ადამიანი ლეგიტიმურ ბლოკამიზმს დედები ხოჩი ჩვენ და შულებს აჭვენდა მე არ უნდა ჩამაგდო სახელმწიფო იმ დღეში რომ ჩემი ელემენტარული არსებობის გამო მე დამჭირდეს ბანკში ისეთ კაბალურ სიტუაციებში იმაზე მოვაწერო ხელი რომ ხოლმე ასე შემთხვევაში როდესაც ეს ხდება ნორმალურ ქვეყანაში რომ ბანკების ნაციონალიზაცია ხდება ეს ნაციონალიზაცია უნდა იყოს თანაც ხო იცით ერთი არის ძულებითი ექსპოპრიაცია კონფისკაცია ხდება და ეს არის გამოსყიდვა. როდესაც სახელმწიფო ნაციონალურად თრიალად გამოიშხედის ხდები რასაძვიზახე და ზუსტად შემდგომ ეტაპებზე შემდგომ ეტაპებზე გადავედით რა შეიძლება გაკეთდეს. ანუ ამ კანონპროექტში მე როგორც ხვდები არ არის კონკრეტული ამოსასუნთქი სიტუაციები ამოსასუნთქი არ არის გათვალისწინებული ამოსასუნთქი სიტუაცია რომ 3 წლის განმავლობაში არ მოხდეს ამ გაუბედურებული ადამიანის ღია ციშქროს გამოყრა ყოველგვარ ესე იგი ციცოცხლის უფლების ხელყოფა არ მოხდა. ანუ მაგას ვარ, ანუ ამ კონკრეტში არ არის გათვალისწინებული კონკრეტული მყარი რეგულაციები, რაც შემდგომ უნდა გაკეთდეს. ანუ შემდგომ როგორ აი ხელწოდება, ჩვენ როგორ ხედავთ ამ რეგულაციებს, ანუ კონკრეტიკით ისევ რა აი სიტყვაზე ამდენი პროცენტი ამის და ამის გამო და ამის ხარდაჭერა თუ არის თუნდაც წამდგენი პარტიისგან ამ შემთხვევაში. წამდგენი პარტიისგან? ანუ საბანკო საფინანსო რეგულაციები აუფორმა, პატრონაჟი აუჩილებდათ მაღაზია ხომ და პირიქით, აი მე მაგალითად გაოცებული ვარ, განამარტო არის აი პარლამენტარის დონეზე, აი უბრალოდ მაგალითად აი ბატონი გიორგიც ლომიას და ბატონი ემზარპიციანი საერთოდ აი მე არ ვიცი რა ჩვენზე მეტად ალბათ ნანდუ რაღაცა ანუ რატომ გეკითხებით ამას ბატონო შავა ანუ ცოტანი არიან ბევრი არის მოწინააღმდეგე ცოტანი არიან მაგრამ როგორც მე ილია ლობჟაენძიან შავა მაღრაძე ხმამაღლა გამოდის რაღაცას იქნება ხარჩერეთლა ბევრია გაუჩინებთ რა პრობლემა ანუ ორი წელია პარლამენტში არიან ამ შემთხვევაში ანუ ამ კითხვას ბეკას დაუსვი ბეკას ერთხელ უკვე და მეორეთაც დაუსვა და ძალიან ძალიან მინდა რომ ამ ადამიანებს ვენდო იმიტომ რომ მეტი ძალა უფლება ამ ადამიანებს და უნდა ბატონ დედკა ფერაძე იყო ეს არის პიროვნება რომელიც ჩვენთან ერთად თანამშრომლობს უკვე წლების განმავლობაში კი ბატონ რომელიც არაერთ ათეულ გამოსახლებაზე ჩვენთან ერთად ყოფილა რომელიც ვიცი ასე დაუცვია უფასოთაც დაუცვია ჩვენი ამ რუსეს ნაღდა და ყოველგვარი გასამჯელოს განეშე დაუცვია გარდა მადლობისა და გარდა ვისა ჩვენ აი ნაღდათ კარგად გამიგეთ არაფერი არ აქვს სათქმელი და იქ კიდევ ერთხელ ვიზახი მე ვიც დავინახე პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები ისინი თავის კანონპროექტებს კბილებით იცავენ და აი დღესაც ქალბატონი მამის წასულია რომ აი რაღაც გეგმა შემუშავებული იქნეს რომ აი არ დაგვაბრალონ ზედმეტი ჭკუბი კივილწივილი რომ ჩვენ მისული ვართ ამ სიტუაციის ჩასაგდებად და არ ვართ მისული რომ კონსტრუქციული მუშაობისათვის გამიგეთ ამისთვისაც დღეს უნდა შეკრებილი ვქნენ. აი ძალიან კარგი თუ ბატონი ბექა შემოგვიერთდა, ზუსტად ბატონ ბექაზე გითხარით. აგერ ბექა პერაძეს შემოგვიერთდა, შენზე საუბრობდით, ბექა. ბექა არის როგორც ვთქვით, მიწოული სპეციალისტი, იურისტი, მისი იურიდიული ხელი ატყვია ამ კანონპროექტს. ბატონო თან ავტორია და ბექა მინდა პირველ რიგში დავიწყოთ უფრო საკანონმდებლო დონეზე განვიხილოთ. ეხლა მე და ბატონმა შალვა მისაუბრეთ ცოტა უფრო შეგრძნებებით და აქტივისტურად ამაზე. შე როგორც იურისტმა გვინდა ხალხს მსმენელს დაანახო ეს კანონპროექტი, რას ემსახურება კონკრეტულად, რა სარგებელი მოაქვს ადამიანებისთვის და შემდგომ რა გზები არის დასახული აი ამ სამწლიანი თუნდაც მორატორიუმის შემდეგ, რას გეგმავს პატრიოტთა ალიანსი, როგორ ქმედებებს იწყებს, რომ აი ეს სამი წელი არ იყოს ფუჭად დაკარგული უბრალოდ. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელებს. რაც შეეხება შეგისწორებთ აქვე, მორატორიუმი სამწლიანი არ არის მორატორიუმის შეჩერების პერიოდი, რომელთა მთელი პროცედურები ხორციელდება ახსულების პერიოდში.
რაც შეეხება პროექტის თავიდან არს ბატონო შალვაც მოახსენებდა და მის მოახსენებთ ესეთ რამეს 2006 წლის შემდგომ და განსაკუთრებით დაიწყო სამოქალაქო კოდექსის დაჩეხვა და მორგება კრედიტორთა ინტერესებზე, რომლებიც პირველ რიგში გამოსასწორებელი არის და ჩვენი პროექტიც ის ნაწილი, რომელიც სამოქალაქო კოდექსის დარეგულირებულ ურთიერთობებს ეხება, შემოთავაზებული გვაქვს მთელი რიგი ცვლილებები, რათა მოხდეს ხარჯთაშორის ბალანსის დაცვა და აღდგეს ბალანსი მხარეებს შორის შემდგომ ეტაპზე, როდესაც ახსულებაში უკვე გადასული საქმეები პროექტის მიხედვით დაბალანსებაზე კონკრეტულად თქვათ, აი რას გულისხმობს, აი დაბალანსება როგორ ფიქრ, როგორ ხედავთ, ან როგორ შეიძლება ამის დაბალანსება? პირველ რიგში არის გასათვალისწინებელი საპროცენტო განაკვეთები, არის გასათვალისწინებელი ნოტარიული სახსრე ფურცლები, რომლებსაც ასე უკონტროლოდ იწერება, არის გასათვალისწინებელი მოვალეს მიერ კრედიტორზე პირდაპირ ქონების გადასვლა, არის გასასწორებელი ასე ვთქვათ ნებაყოფლობითი, როდესაც საუქციონო სახსრე არ იძულებით ახსრულებს, ან საუქციონო სახსრე პირდაპირ ხელშეკრულებები ითვალისწინებს. მთელი ეს ნიუანსები მორგებული არის მხოლოდ კრედიტორზე. არც ერთ ეტაპზე არ არის გათვალისწინებული კრედიტორი მოვალეობის ინტერესი, მათ შორის ერთ-ერთი რაც ცვლება ოცნების ხელისუფლების პერიოდში განხორციელდა არის საპოლიციო გამოსახლებასთან დაკავშირებით, თუმცა საპოლიციო გამოსახლება თანდები საკანონმდებლო ცვლილებებთან ერთად მახინჩ სისტემა ჩამოყალიბდა, ანუ 2007 წლის მინისტრის ძალებით რეგულირდებოდა, ეს მერაბიშვილის პერიოდში იყო გამოცემული და მხოლოდ ერთი განცხადება იყო საკმარისი იმისათვის, რომ ადამიანი ქუჩაში პოლიციას გამოეგდო, არავითარ სასამართლო და ასე შემდეგ. პოლიციის შემდგომ 2000-ში შეიცვალა ეს წესი, ამის შემდგომ საქმეები გადავიდა სასამართლოში, ანუ სასამართლოს უნდა განესაზღვრა გამოსახლების საკითხი, თუმცა სხვა ცვლილებების მიუღებლობის გამო სასამართლო ძევალი ამუხლის და ფაქტიურად არანაირი სხვა გარდა იმისა, რომ მიიღოს უკანონმდებლობები და ნივთის გამოთხოვის გადაწყვეტილება, სხვა შანსი სასამართლოს უბრალოდ არ აქვს და პირად საუბრებში და თვისებებზე ხშირად დაფიქსირებიათ ხოლმე მოსამართლეებს, რომ რა შედეგი არის ეს და რა დისტვის მოხდა საერთოდ. დავამატოთ ის, რომ თეატროლოგიანი ერთ-ერთი განცხადება უნდა ხარ თუ არ ვცდები, რომ საპოლიციო გამოსახლება შეიძლება დაბრუნდეს, რომ სამართლო ვერ აუდის საკუთარ ეს მახინჩ სისტემა ჩამოყალიბდა თქო აქ გულისხმობ ერთ რამეს და გარკვეულწილად თუ ამას გულისხმობს ხალბატონ თეატავის ნათქვამში ნაწილობრივ მეც დავეთანხმები, რადგანაც არსებობს ეს მუხლი მოიცავს ყველა იმ ურთიერთობას, რომელიც უკანონმდებლობას ეხება. ეს შეიძლება იყოს ასე ვთქვათ გაქირავებულ ქონებასთან მიმართებაშიც, მათ შორის თუ კი პიროვნება ქონებას გააქირავებს და აღარ გამოდის ადამიანი, რომელიც არ უხდის, იგივე მუხლით სარგებლობს, ანუ მახინჯად ჩამოყალიბდა ეს ყველაფერი, ყველა ერთად ერთ კვაფში მოიხარჯა, ვისაც ჭირდებოდა და არ ჭირდებოდა, ძალიან ცუდ სიტუაციაში ჩააგდო ის მოქალაქეები, რომელსაც უბრალოდ ქირით ცხოვრობენ და არ უხდიან შესაბამისად ნაცვლებულ დავეთანხმები, რომ საპოლიციო გამოსახლება უნდა აღდგეს. ბატონო ბექა, ანუ მინდა გადავისაუბროთ, ანუ გუშინი უკვე იყო განხილვა. შალვა ბატონო შალვა ცოტა მესაუბრა, მინდა როგორც იურისტის მხრიდან რა კონტრარგუმენტები მოდის, რა ადგილებზე მიდის ვაჭრობა და რას ემსახურება ეს ვაჭრობა? ძირითადად ან შემოვიფარგლეთ ასე ვთქვათ დეფინიციასთან დაკავშირებით მიმდინარეობდა ძირითადად და პირდაპირ ცხრების უნდა შეხებოდა. დეფინიცია გულისხმობს მუხლის შინაარს, რომელთაც საბოლოო ჯამში უნდა მიეცეს საბოლოო სახე. ამ დეფინიციამ არ უნდა მოქცეს იმისი საშუალება, რომ პირებ მანიპულაციების გზებით მოახდინოს პირმა ისეთი მდგომარეობის შექმნა, რომ ბოლო საცხოვრისის შეღავათებს დაექვემდებაროს. ამათ არ გამოიყენოს კანონი თავის სასარგებლოდ რომ არ მოიგოს, ამიტომ მაქსიმალურად თხილათ, რომ კრედიტორთა და მოვალეთა ინტერესიც იქნას ჩადებული და რეალურად სახელმწიფომ მართლაც გაითვალისწინოს იმ ხალხის საჭიროება, რომლებსაც ნამდვილად ჭირდება და არა იმ მათი, ვისაც ამ მანიპულაციების გზით უნდათ ვალდებულებიდან თავისაცილება. ასევე
წვიდა წესთან დაკავშირებითაც მიმდინარეობდა, თუმცა ახლა დიდი წინააღმდეგობას განსაკუთრებით ბაცხდებით, როდესაც ქონების გამოსყიდვის საკითხი დგება, ანუ თუ კი ქონების გამოსყიდვის საკითხი არ გადაიჭრება, არანაირი არსი ამ არც ამ სამუშაო ჯგუფს და არც ამ კომპროექტს არ ექნება, იმიტომ რომ ის მოსახლეობა, რომელსაც ესე პრობლემა აქვს, დაგვრჩება ისე პრობლემის ქვეშ და 10,000-ობით, არა, 3 წელიწადზე არ ვიძახი, ეხ თუ ვთქვათ არ შეიცვალა გამოსყიდვის პროცედურები და თუ არ მიეცა შანსი გამოსყიდვის იმ მოქალაქეებს, რომელთაც ქონებაც უკვე აუქციონების გზით დაკარგეს, ფაქტობრივად არსიც არ ექნებოდა. გუშინ სხვათაშორის ბატონ შალვას, აი ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენელთან ჰქონდა ზუსტად ესეთი საკითხი დასმული. როდესაც ჩვენ საუბარი იყო, რომ კრედიტორების უფლებები დაზარალდება იმით, რომ თუ კი რაღაც ფორმით სახელმწიფო ჩაერევა და გამოსყიდვის საშუალებას მიწევს. კრედიტორთა მოვალეთა უფლებები ვინმეს გაახსენდა, მაშინ როდესაც ამ ხალხის ქონება, თქვა შეფასებული 100,000-იანი ქონება ნულოვან აუქციონზე იყიდებოდა, ვინმე მიფიქრა, რომ მისი კონსტიტუციური უფლება ირღვევოდა ამ კანონით, სპეციალურად შეიქმნა ისეთი მექანიზმები კანონში, რომლითაც ადამიანი უბრალოდ სახელმწიფო ადრე თუ ვთქვათ კომუნისტებმა მოახდინეს ასე ვთქვათ ძალით სახელმწიფოს ქვეშ და ნაციონალიზაცია ყველა ქონების, ეხლა ირიბად კანონის მეშვეობით ახდენენ ნულოვან აუქციონზე 100,000-ობით ღირებულების ქონების გაყიდვას. და ამას რატო ვამბობ? მოქალაქეებში ჩამოყალიბებული არის წმენა იმისი, რომ საცხოვრებლად თავისთვის საცხოვრებლად სახს ადამიანი იძულებითი აუქციონის შედეგად არ ყიდულობს. ამას მოაყოლეს შემდგომ, რომ ლიკვიდურობა არა აქვს, ლიკვიდურობა არაფრის შუაში არის, პირიქით ლიკვიდურობა ამ ქონებას რა თქმა უნდა გააჩნია წინამდე შემთხვევაში, აღსრულების მიერ არ შეფასდებოდა, მაგრამ არაცოს მორალურ მხარე მოსახლეობას, იმისად მოქალაქეებს, იმისას, რომ ვიღაცა გამოასახლოს და ზუსტად იქ დავში თქვენთვის მნიშვნელოვანი რა არის, თუ პრობლემური გამოსახლების პროცედურები არ გინდათ რომ გაიაროთ, თუ მორალი არ გაძლევთ ამის საშუალებას, მათთვის პასუხი იყო ბედაპირეს, რომ გამოსახლების რატომ არ უნდა ვიყიდოთ, უკვე გამოსახლების პროცედურები გამარტივებული იქნება. მათ მორალურ მხარეზე ამით, ანუ როგორც შემევა ხალხს, როგორც გავიგეთ, გუშინა დუოში მოხდა უბრალოდ დეფინიცია ბოლო საცხოვრის სიდეის, შემდეგი მოსმენა როდის არის ჩანისული და შემდეგი რაზე იქნება შემდეგ მოსმენა? აფთის პერიოდში უნდა ჩაინიშნოს უახლოესი ხდება. აფთის პერიოდში უნდა იყოს თუ უნდა გაცხადდეს რა იქნება? 10 თვის პერიოდში უნდა იყოს ხდომა ამ პირობით დაუშალეთ, თუმცა დეფინიცია არის ის ნაწილი, რომელიც თავარი არის შემკრავი და შემდგომ ეს შეთანხმებულია უკვე და ამაზე საუბარი აღარ იქნება. შეთანხმებული დეფინიციის თემა არ არის ჯერჯერო ვით ის პუნქტები, რომლებისგანაც უნდა შედგებოდეს მოიაზრებოდეს დეფინიციაში, ამას ჩამოყალიბდით დაახლოებით პარასკევისთვის, ჩვენი ხარის მიერ დადებული იქნება დეფინიციის საბოლოო სახე და ამის შემდგომ უკვე განახდება ისევ სამუშაო ჯგუფის მუშაობა. ხო, ანუ შემდგომ სიტუაციაში დეფინიცია შეიკრა, დაიდო, რა შემდეგ უკვე რა პრობლემებს ვეჯახებით? ეჯახება ამ შემთხვევაში ინიციატორი და რას უნდა ველოდოთ? პროგნოზი რა არის დაახლოებით? პრობლემებს ყოველნაბიჯს ვეჯახებით, რადგან ეს, მოდი ესე ვთქვათ, ეს ის ეკონომიური გუნდი არის, რომელიც ფაქტიურად აკონტროლებს ქვეყანაში ყველაფერს და მათ შორის ხელისუფლებასაც და რთულია მათ ამ თითოეული ცოტაოდენი რაღაც გამოტყოთ, ყველაფერზე ფაქტიურად ჭირდება ძალდატანება, თუმცა იმედი გვაქვს, რომ მოსახლეობაშიც იქნება მხარდაჭერა პროექტის. ფაქტიურად სხვა გამოსავალი არ არსებობს დღეის მდგომარეობით, წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი მოქალაქეები ღიაცის ქვეშ დაგრჩებიან, ასეულ ათასობით ჩვენი მოქალაქე და აქვე ერთ რამეს დავწერ, როდესაც დღეის მდგომარეობით ბანკების ბალანსი არის 10,000-ობით ქონება და არ ხდება ამ ქონების გამოსყიდვა დღეს, ახლა მაგალითად ერთი საქმე 1200 ლარში გაყიდული აქვთ ბანკებს
არ დავასახელებ კონკრეტულ ბანკს და გამოსყიდვის საშუალებასაც არ აძლევს. რეალურად ამ კონებების ბალანსი თავის კაპიტალს ასე ვთქვათ აფიქსირებენ და შემდგომ იყენებენ ლონდონის ბირჟაზე და ასე შემდეგ, რომ ის უკან დგას უზარმაზარი კაპიტალი და ეროვნული ბანკი მას ამის საშუალებას აძლევს, რომ ის ბალანსზე იყოს ეს ქონება. თუ კი ერთ შვენიერ დღეს აღმოჩნდება, რომ ეს დღეც მალე მოვა სხვათა შორის, ამ ქონების გამოსყიდველი ეს ხალხი თუ ვეღარ იქნება და თუ არ მიექცა საშუალება, ერთადერთი ვისაც ამ ქონების შეძენა შეეძლება, არის არა საქართველოს მოქალაქეები. და ჩვენ დემოგრაფიული მდგომარეობა როგორ დღეში აღმოჩნდება ამის შემდგომ, მე კიდე ცალკე თემა იქნება. ბატონო, ან ბატონი ზოიძის განცხადებით დამოკმაყოფილებელ პასუხები ვერ მიიღეს, ვერ მიიღეს ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და მისი თქმით შეიძლება გადავარჩინოთ 20000 კაცი, მაგრამ დაუღუპოთ ეკონომიკა თუ ამ კანონპროექტს მივიღებს და დაუღუპოთ საბოლოო ჯამში 3 მილიონი ქართველი. ანუ ამაზე რა პასუხი გაქვთ? მარტივად, ანუ პრობლემის არს ეკონომიკური კუთხით ნაკლებად უყურებს ხელისუფლება და რატომ? როდესაც რეგისტრირებული არის 287000 იპოთეკა, დაახლოებით ცოტა მომატებული არის ახლა, მაგრამ მონაცემები ჩვენსაც მოგვაწოდეს. ერთეული ლატვისტული საფრთხეები შეიძლება მისაც. ეს ცირთაც შემთხვევაში მიწის ნაკვეთები, მოდი ესე ვთქვათ, ნაკლებად იტვირთება ჩვენ ბაზიდან გამომდინარე ვიძახი, ეს არის 90% შემთხვევაში საცხოვრებელი სახარდი. როდესაც ამხელა მარჟა გვაქვს ჩვენ ქონებების დატვირთული და აქედა მხოლოდ 42000 ერთეული არის ეროვნული ბანკის მონაცემებით საბანკო დაწესებულებების, დაახლოებით ამდენივე არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციების და 200000 იპოთეკა რჩება ისეთი, რომლებიც ფაქტიურად სახელმწიფოს კონტროლს გარეთ არის. თუ კი ბევრჯერ გვისაუბრია ჩვენ რაღაც კონკრეტულ მასალაზე, ანუ რაც გულისხმობს, ჩვენი პროექტით გათვლილი არის, გათვალისწინებული არის, რომ ცვლილებებით სავალდებულო გახდეს სასესხო ურთიერთობების შემთხვევაში, თუ ქონებით არის უზრუნველყოფილი, იყოს დაფიქსირებული საბანკო ანგარიშებზე ტანხების მიმოქცევა, ჩვენ ჩარიცხვა და ასეთ სარგებელის გადახდა და რატომ? როდეს თუ ავიღებთ იმ თანხა 200000 იპოთეკიდან, რომ მინიმუმ, ყველაზე მინიმუმს ვიძახი, 10000 ერთეული იპოთეკა არის $10,000 არის დატვირთული თითოეული იპოთეკა, დაახლოებით ეს ჯამში გვაძლევს $2 მილიარდს, რომელზედაც ჩვენი მოსახლეობა ყოველთვიურად იხდის მინიმუმ 2.5%-ს ყოველთვიურად. ანუ უბრალოდ ახლა მათემატიკით რომ აღარ გადავტვირთოთ ესერი, უბრალოდ დაახლოებით $100 მილიონზე მეც ბიუჯეტი მარტო საშემოსავლო კუთხით კარგავს და პროცენტში გადახდილ თანხებს რაც შეეხება გადმოგზავნეს ძირითად ქვეყნიდან გაქცეული მოსახლეობის გადმოგზავნილი თანხებია, რომ მალები გაისტუმნონ და რეალურად, როდესაც ეროვნული ბანკი უჩვენებს ამას, რომ ეს თანხები მიქცეულია ეკონომიკაში და ბრუნვაში მიმდინარეობს, რეალურად ეს თანხები როგორ შემოვიდა, 100%-ის სახით გავიდა ქვეყნიდან იქვე ბრუნში, არ წავიდა და ამიტომ მე უკვით დოლარს რატომ აწვევა ამხელა ტვირთი. მეტის უნდა იყოს კურსი, თუ კი არ ჩაერევა ეროვნული ბანკი. ასეთი მიდგომით, როდესაც დაახლოებით $800 მილიონი შემოსავლები, რომლებსაც მოსახლეობა იხდის პროცენტის სახით ყოველწლიურად, აღურიცხავი და უკონტროლო როდესაც გაქვს. აი სწორედ ეს ცვლილება მიცემს სახელმწიფო საშუალებას, რომ ზუსტად იცოდეს რა ბრუნვა მიმდინარეობს ამ ხელშეკრულების მეშვეობით, რომელსაც არ მეტიც მიკროსაფინანსოებსაც კი არ აკონტროლებს. სხვა რამის რო თავინავნებოთ, კერძო სუბიექტებს რო გარანტია, ანუ ბატონ შალვასაც ვკითხე. სოფოკილაძის განცხადებით ის და მისი პარტია ამ შემთხვევაში ჩვენ, ესე თქვა, თანაუგზნობს და სოლიდარობას უცხადებს ამ ადამიანებს. ეს კანონპროექტი არის განსახილველი და ყურადღებით დასაკვირველი და მე უწოდებ, რომ ძალები შეგვიძლია გავაერთიანოთ. ანუ მე და შალვა, მე და ბატონ შალვას ჩვენი იდეოლოგია და აქტივისტობა არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სიტყვაზე სოფოკილაძეს ვესაუბროთ წყნარად. ანუ ჩვენ უფრო ადრესულ საუბარში გადავდის. მაგრამ შენ როგორც პოლიტიკოსი, როგორც პარტიის წარმომადგენელი, ხედავ თუ არა რამე მხარდაჭერას აი თუნდაც კონსტრუქციულ საუბარში? გება თუ არა მაინც კონსტრუქციულ საუბარში, თუ ეს უბრალოდ ხმამაღალი განცხადებებია ხალხის გასაკვირად? ხალბატონ სოფოს
კომიტეტში, როდესაც ეს პროექტი იყო ფაქტიურად მათაც მიიღეს გადაწყვეტილება, რომ სამუშაო ჯგუფის ფორმატში იყოს, თუმცა განსაკუთრებით აქტიობით წამოვიდა ზოიძე, რომელთანაც საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდა ეს სამუშაო ჯგუფი. აქ რომ იყოს განსაკუთრებული როლი და ასე ვთქვათ მონდომება ხელისუფლების ამ სამუშაო ჯგუფს, ასე ვთქვათ დამთავრებულიც ექნებოდა უკვე მუშაობა, თუმცა საპირისპიროს ნამდვილად ვერ ვიტყვით ამ ეტაპისთვის მუშაობა მიმდინარეობს და შემდგომში არ გვაქვს ის განწყობა და ის განცდა, რომ დესტრუქციული ქმედებებით შევიდეთ, თქვა ჩავშალოთ მაგის ყოველთვის, მაშინვე შეიძლებოდა იმ თავით, როდესაც ეს შევიდა ივლისის თვეში 2017 წელში ეს პროექტი დარეგისტრირდა. იქვე შეიძლებოდა პლანანს თომას გატანა მოგვითხოვოთ, თუმცა ყველა დათმობას წავედით, რომ შექმნილიყო ეს სამუშაო ჯგუფი და რეალურად მუშაობა გაგრძელებული იყო. მათ შორის ყველა ჩვენი ლიდერი ერიდება ამ თემით სპეკულაციას, სადგან საბოლოო ჯამში ხელისუფლება მართვას ის, რომ ჩვენ ეს თემა სპეკულაციისთვის გჭირდება, არ ვიყიდებთ ამ სპეკულაციისთვის, გვინდა იმის, რომ მაქსიმალურად მეტი შეღავათები გამოვიდეს დაზარალებული მოქალაქეებისათვის. ანუ მე როგორც ვთვისი პირველად ინიციატივას მქონდა, მაგრამ ეს ეკია იურიდიულ ტერმინი უკუქცევის ხის მდგომარეობითაც ანალოგიური ჯერჯერობით იგივე არის, გააკეთების გამოსყიდული ფაქტები, რომლებსაც პრობლემა კვლავ ყოფილ მესაკუთრეებს აქვთ. ამ თუ კი ქონებას უკვე დასაკუთრებული ამ მესამპირები ამ შემთხვევაში ყველანაირ ჩარჩოში ვეღარ ეტევა უკვე და სახელმწიფო ცოტა ფრთხილად უნდა იყოს ამ შემთხვევაში კეთილსინდისიერ შემცენისა და ასევე საჯარო რეესტრის ჩამწერების უტყუარობას ძალიან დიდ რისკს ის ქვეშ დააყენებს და სამოქალაქო ურთიერთობების მოშლისკენ წავა. ანუ ჩვენ საუბრობთ მაშინ ამ შემთხვევაში ფაქტებზე, რომელიც ჯერ კიდევ არის პრობლემობაში, რომლებიც ჯერ კიდევ არის ბალანსზე სიტყვაზე. შესაძლებელია იყოს ბანკის ბალანსზე, ანუ საჯარო რეესტრის მონაცემებს სხვა მესაკუთრე ყავდეს, მაგრამ ფაქტობრივ პრობლემობაში ყოფილი მესაკუთრესთან. გასაგები. რომელთან დაკავშირებითაც ყველაზე დიდი წინააღმდეგობა არის სხვათა შორის. ორი სიტყვით თუ შეიძლება უბრალოდ რომ დავამატო კიდევ, მე არ ვიცოდი ბატონი აკაკი ზოიძის ეს განცხადება, რომ თურმე ეს კანონპროექტი ან საბანკო სამოახშეო სისტემას დამძოლა, რამოდენიმე ათასი ადამიანი შეიძლება დროებით შეუმსუბუქოთ და თუმცა 3 მილიონი ადამიანი დაუღუპოთ, ნუ ეს ახლა წინ და ეკონომიკა სამ მივაყოლოთ, მე გუშინ სხთომაზე მოყევი ეს იარმუღალოს და ის მაგალითი ის რა ქვია, სადაც პირდაპირ როგორ ატორმოზებს სოფლის მეურნეობისა და მეცხოველეობას პირდაპირ მიზანმიმართულად ბანკები. ახლა ერთ რამეს გეთ, ჩვენ როდესაც მივედით იქ, ჩვენ არ ქონდა იქ შეგზნება გენიალური კონსტანტინე გამსახურდებული მიჯნურთან ვიდიოდით და ხუროთმოძღვარი მეფისა არ დაგხვდებოდა, მაგრამ ბატონი ზოიძეს ეს განცხადება იმდენად ცინიკურია, აი და იმდენად რაღაცნაირად რეალობასა მოკლებული, რომ უკვე ისეთი ხუროთმოძღვარი ჩქჩათ უხუცესის დახვედრას უფრო გავს და მაქსიმალურად ცდილობთ. მაქსიმალურად ვითვალისწინებთ, რასაგვირველია ყველაფერს, რომ რაც შეიძლება კორექტური ვიყოთ, რაც შეიძლება ემოციის გარეშე ვისაუბროთ, მაგრამ მე თავიდან შევეკითხე ბატონ ზოიძეს, ჯერ კიდევ არ იყოს სამუშაოდ, თქვენ ცოტა დასწრები ხართ გამოსახლების პროცესს, თქვა თქვენ წაგიკითხავთ თუნდაც ერთი იმ პიროვნების წერილის სიმტილის წინანე, რომელიც თავს რომ იკლავს რას წერს, და ცოტა შეიძლება პასუხი მე მგონი ბატონო ბექა დამეთახმებით არ ხონდათ ხო სწორად და ნადგურდება ჩვენ თვალისწინ ერი ის რამოდენიმე ათას პიროვნებაზეა ლაპარაკი, მილიონზე მეტი ჰიპოთეკითა და 600,000 კაცი უიმედოდ პრობლემურია და ეს მზარდი ტენდენცია. თანაც მიდის საუბარი კიდევ შემოდო, რომ უსახკარო მე უსახკარო შეიძლება დღეს იყოს მაგათა 50,000, მაგრამ თუ ის წავიდა ჩვენი ქვეყნიდან
უარობება ხო უსაკარო უნდა გავიხარო ამის გამო მე რომ ჩემთვის კიდევ 9 მილიონი ადამიანი და 800 000 მოაქვს ეს სინიზმის რაღაცა ძალიან ისეთი არასწორი ფორმაა და მე კარგად გამიგეთ რასაც უძახით შამას შეს თქვენ არ გეგონათ კიდევ რომ ძალიან კეთილდინების გამო დაიწყო ხელისუფლება ამაზე ის ხალხის პროტესტი ნელ-ნელა იზრდება ბატონო ელია და შეიძლება სოციალური ისეთი აფეთქება მივიღოთ კარგად გამიგეთ ჩემოდნების ჩალაგებაზე არ მოასწრო იმიტომ რომ ეს რეალურად ერთი მუჭა სისხლის წოველი ჩუბერებისა და პარაზიტებზე არის მორგებული ყველა კანონი და კანონი უნდა იყოს მორგებული ქვეყნის და მოსახლეობის კეთილდღეობაზე ამას სოფლიოში ყველა მე გითხარი დიდი ბრიტანეთის მაგალითი და ეს შენი მე და ხედი მაკის ის თავი მოიკრა თქვა რო გითხარი დევიდ კელერმანმა 800 000 დოლარზე იყო საუბარი რომ იყო და ამის გამო რო გამოუჩრიკეს აიღო და თავი მოიკრა 51 წლის კაცმა მოიკრა ამერიკაში მაგრამ ის მართლა დემოკრატიული ქვეყანაა და ჩვენთან მილიონობით რაღაც ზემოგებებზია საუბარი და ვერ გაცხა ეს ხალხი და ხალხი ნადგურდება ჩვენ თუ არის ნადგურდება ხალხი ბატონო ილია ისე რამოდენიმე ეს ჩინის უსასრულოდ როდოს შევცებებინა თქვი ადამიანის იმასაც საუბარი კარგია თუ წავიგეთ მე არ მომხსნა მინდა პირველში დექას ვკითხო და შემდეგ სანამ დავაცხოვოთ ან იურიდიული ბაბუ ემოციური ფონდით უფრო იმიტომ რომ მე გითხარით რომ ბატონი ბეშა ჩვენი იურისტია თანამებრძოლია და ხშირად უფასოდ უფრო მეტად უსასყიდლოდ დაგიზდა და კინოცენტრში იყო და სანამ ჯერ კიდე პატრიოტი არის და ჩვენ დაერდოთ პირდაპირ და ჩვენ ვიბრძოდით ჩვენ ფიზიკურადაც ვიბრძოდით ხანდახან ბრძოლა ჩვენ კრიმინალზე ვიბრძოდით შედარებით აი ახლოს იმიტომ რომ ახლა თვალჭინო მაინც აღიარებას ახლა პირდაპირ და ჩვენ არ ამბობთ თვალზე დაგვიჭირო სიტყვაზე გეუნდა ჯოი აროზანდა სულ მაგაზე გაჭერება ჩვენ თავზე ვიძახი მე და თქვენი მეკოდაგება და ბატონობა მაგრამ თუ საჭირო გახდა ფიზიკურად და უპირისპირდებით რა არის ახლა ხوار დაგუბავთ ეს და ხوار გავანადგურებს სანამ გაგულება და შეშაბაზნულო შეძოდა ვიღაცებს ხوار გავანადგურები ბატონო შავა სანამ გადაცემას დავსვათ მინდა პირველში ბექა თქვენ კითხოთ რა რას როგორ აპირებს აი ამ კანონ პროექტისთვის ბრძოლას პატრიოტთა ალიანსი როგორ ელობებით მხარდაჭერას რა გეგმები გაქვთ სოციალური აქტივობა როგორ უნდა გაზავთ ადამიანები როგორ უნდა ჩაახეროთ ამ კანონ პროექტში და ანახოთ რომ ეს მათთვის არის როგორ აპირებთ რომ ადამიანებს მისცეთ რაღაც ასე ვთქვათ ხმის საშუალება როგორ გამოთქვან თავისი აზრი ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით ორიოდე სიტყვას თვითონ პროექტსაც დავამატებთ თუ შეეცხენ სულად ვერ მოგახსენეთ აქ რომ არ იყოს განცდა იმის რომ ჩვენ შემოვიტანეთ პროექტი რომ 3 წელი გაჩერდება სრულება და მე ესე არ არის ნამდვილად 3 წლის განმავლობაში გათვალისწინებული არის პროექტით რომ სარგებელს მიიღებს კრედიტორი ამ პერიოდში რადგან არ უნდა მართლაც ესე არ არის ზიანი მივაყენოთ რომელიმე მხარეს ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ მოხდეს მხარეთა შორის დაბალანსება და ორ თავე მხარეს ინტერესები იქნას გათვალისწინებული. რაც შეეხება აქტივობას პირველ რიგში მაქსიმალურად ვეცდებით რომ სამუშაო ჯგუფში გავიტანოთ ის პრობლემური საკითხები რომლებიც მაქსიმალურად უზრუნველყოფს მხარეთა ინტერესების გათვალისწინებას და ამის მიხედვით შედგეს პროექტი თუ კი ჩვენი დავინახავთ და სამუშაო ჯგუფში არასამთავრობო ორგანიზაციებიც არიან და დავინახავთ იმას რომ ეს ემსახურება მხოლოდ გაჭიანურებას და საბოლოო შედეგი საზრე არ ექნება რა თქმა უნდა ყველანაირ გზას მიმართავთ იმისთვის რომ მაქსიმალურად გატანილი იქნას ეს საკითხი ხელისუფლების ნებით თუ არა მოქალაქეთა იძულების მექანიზმით აბანში მოიაზროს როგორც სამოქალაქო აქტივობა, საპროტესტო აქციები, საინფორმაციო და ასე შემდეგ. რაც შეეხება საინფორმირებულობას, ვაპირებთ რომ დამზადდეს ამ პროექტის მიხედვით საინფორმაციო კლიპები, რომელთაც ასე ვთქვათ, message box-ები გაექსანდას იმ თემებზე, რომლებიც ძირთადად რომელსაც არეგულირებს ეს პროექტი, რომ ყველასთვის ახმადი და გასაგები იყოს და არა მხოლოდ იურისტებისთვის.
ვცდილობთ რომ მაქსიმუმ მივიტანოთ ინფორმაცია მოსახლეობთან, ასევე შეხვედრებთ ჩვენთვის ყოველდღიურად ხუთშაბათი დღე, ყოველ ხუთშაბათს გვაქვს მოქალაქეებთან შეხვედრა და ვისაც სურვილი ექნება შეუწყია მობრძანდეს და მეც ხუთშაბათ დღის განმავლობაში პარტიის ოფისში სობჩაკის სამ ნომერში ვიღებთ მოქალაქეებს, ვისაც ეს პრობლემები აწუხებს. კი ბატონო, ანუ მინდა გასრულებამდე სწორ რაღაც თქვა. დღევანდელი სიტუაციით კრედიტ, ანუ გამსესხებელს აწყობს, რომ გადახდის უნარო იყოს ამ შემთხვევაში მსესხებელი, იმიტომ რომ დაიბარგოს მეტს იღებს, როდესაც ის, მაგრამ თვითონ სისტემა, ასე ვთქვათ, სიტყვა რომ შევქმნა, უცებ თვით ჭამია, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ ადამიანს ჩამოართმე, უკვე შენ თუ აღარ გრჩება იმ საქმის საწარმო ნედლეული, რაც რისი წარმოებაც გინდა. ანუ ადამიანებს აღარ ეთმევათ ფლობელობაში მიწები და სახლები. მე ამ გადაცემამდე დიდი ხანი ვეჯექი, ერთ ფაილში ამოვწერე ყველა კომიტეტი, რომელიც ამ კანონ პროექტზე მუშაობს, ამ კომიტეტების და ამ კომიტეტების წევრების სახელები, გვარები, მეილები, ტელეფონის ნომრები. დართული იქნება, გთხოვთ ამ ვიდეოს, ნუ ჩაულით ესე გვერდს, დართული იქნება ვიდეოს ქვეშ. ნახეთ ვინ მუშაობენ, თუ თქვენი წარმომადგენელი, ან თუ თვლით საჭიროთ, რომ თქვენი აზრი დააფიქსიოთ, რომ ნებისმიერი აზრი იქნება. არის ნომრები უკვე ამოწერილი, დიდი შრომა გავწია, დამიფასეთ. არის მეილები. მიწერეთ ანუ მიწერეთ და უთხარით, ეს აი ეს მაგალითად მაინტერესებს, ეს არ მაინტერესებს. ანუ ადამიანებმა თუ უნდა დაიწყოთ ნელ-ნელა ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვა. იმიტომ რომ ადამიანებს უმალს ხვეხლა ვართ გამართული პოლიტიკური ცხოვრებიდან. სამწუხაროდ, ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი შალვა მაღრაძე, სახალხო ტრიბუნების პრეზიდენტი და ასევე ბექა ფერაძე, მიწვეული სპეციალისტი პარლამენტში. კი ბატონო. მიმართულად, მოსახლეობას მინდა მიმართულა. ძირფასო თანამემამულეა. არის სამუშაო ჯგუფი, მე არ ვიცი, უცნობ ახალხას და ამერიკა მეკითხებიან, ნერვიულობენ, რასაკვირველია, ნერვიულობენ სიცოცხლეს და პეტრულდღეობას ეხება. არა ვარ ჩვენ აი სათფური სიტუაციაში და ნაღდათ ახლა ბატონი ბექა იურისტია, ძალიან ისეთ გარემოში ვარ, რომ გარდა ინიციატორებისა ფაქტობრივად ყველას ყრიდან ყველაზე ცოტა იგნორირება, უფრო ხშირად კი პირდაპირ წინააღმდეგობა ლამაზი ფრაზებით რაღაც რაღაცების დეკლარირება ხდება და მე მინდა მოსახლეობას ვთხოვ, სინდისის გაგვიძებაზე საუბარი ზედმეტია, რომ ვინმე სინდისი გაგვიძოთ, ბევრისთვის ეს საერთოდ უცხო მცნება, დამერწმუნეთ რომ სინდისი გაგვიძოთ. ამიტომაც აი კარგად გამიგეთ, აი გასაგებია წამოწოლა, დეპრესია, ეს გასაგებია, მაგრამ ჩუ ჩვენ ასე გავაგრძელებთ, შეიძლება ჩვენი შთამომავლები ჩვენ საფლავებზე არაც და ვერც მოვიდნენ. არ მოვიდნენ იმიტომ, რომ უბრალოდ დანანებით იკითხოს სად იყვნენ ჩვენი წინაპრები, როდესაც ჩვენს ქვეყანას ასე ანადგურებდნენ და ვერ მოვიდნენ, რომ უბრალოდ აღარ არსებობდეს ეს საფლავები, ვიღაც გადამდიელებს კონდეთ ნაკეთი და იქ რაღაცა კაზინოებით. ეს რეალური საფრთხეა. ეს ჩვენ თვალის წინ ხდება. დამალ კიდევ ერთხელ მე გახსოვთ, გითხარით, რომ 27 წლის განმავლობაში ასეთი ქლება მოსახლეობის 700,000 კაცის თემურლენგის შემოსევების, რომ არ არის არც გლობალური კატასტროფები, არც ტექნოლოგიური, არც ბუნებრივი და რა ხდება ამ ჩვენ თავზე. მართლა ეს არ არის ასეთი საუბარი, რომ ბანკები და ბიზნესი და კარგით რა ბიზნესი და ან იმაზე საუბრობენ 24 საათი ტურიზმის განვითარებაზე. კარგი, რა აჩეხეს მთელი ტყეები, სვანეთის საძირო უნდა ძალიან იახტიო რომ მინდა რაცა და დაეგრება რამენაერად რომ მოგმართავთ, ნუ შეგეზარება ჯობია 3 საათი იდგეთ პარლამენტზე, ვიდრე მთელი ცხოვრება ქუჩაში იყოთ, თუ მაგასაც დაამატებთ კაი იქნება, შეიძლება ესეც დაგჭირდეს. ჩვენ ქუჩებში გავალთ, ვიყვირებთ, ვიწივლებთ, თუ შევაფხვდეთ რომ არაფერი არ გამოდის. შეგახსენეთ ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი შალვა რაზმაძე, სახალხო ტრიბუნების პრეზიდენტი, მაღრაძე, სახალხო ტრიბუნების პრეზიდენტი და ბექა ფერაძე, მიწვეული სპეციალისტი პარლამენტში, ერთ-ერთი თანაავტორი ბოლო საცხოვრისის ინიციატივის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ეს იყო რაციმე პროტესტი. გაგაცანდებოდით. დიდი მადლობა.
პრობლემური საკითხების სისტემური ანალიზი, საქართველოს და მსოფლიოს საზოგადოების გამოწვევები, სრულის სურათი, პროგრესული მემარცხენე ხმა საქართველოში. ყოველთვის 18 საათზე, ილია ლობჟანიძის საავტორო გადაცემა პროტესტი, რადიო საქართველოს ხმაზე.